Напротив нас гостиница «Батумская». Точная копия Александрийского маяка, построенного во втором веке до нашей эры. Птолемея. В данном случае мы видим гостиницу «Батуми». Максимум санту. А теперь мы идем к поющим фонтанам. Это для дяди Сергея работа, чтобы он размещал YouTube. Ниночка, нас красавица. Да.
Все, ну как получилось? Иди туда! Сам работай на паркусу! На паркусу еще раз! Ich habe mich nicht mehr.
Для чего? Hayır, kalk! Polis hafiye edesin!
Я сдалека снимаю. Да. Я так и делаю. Да. Если я отключаю тебя, что? Нет. Давай, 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 давай
Традиционно, полуцлюрат Тбилиси имартеба ჩვენი დედაქალაქი ჩემპიონატი კლუბში. Წელს ეს ასპარეზობა საფულში გაიმართება. მანამდე კი საკლასიფიკაციო შეჯიბრებები ეწყობა, რომელმაც უნდა გამოავლინოს უძლიერესები. ეს სწორედ ამ საკლასიფიკაციო ასპარეზობების ფრაგმენტებია, რომლებიც დღეს ჩატარდა შევარდენის სპორტულ დარბაზში. ორთაბრძოლები 6 ზონით კატეგორიაში მოეწყო. ახლა რინგზე ნიკოლოზ დავლიანიძე და ილია კუდინოვი არიან. მათ შეხვედრა ფრედამთავრდა. დანარჩენ ზონებში კი გაიმარჯვეს ლაშა იოსელიანმა, მერაბ ცოცხალაძემ, აზო იუსუპოვმა, იოსებ წერეთელმა, სპარტაკ ჭინჯარაულმა და დავით მინჩიკაშვილმა. თბილისელ მოკრივეთა მომდევნო ასპარეზობები მარტის პირველ დეკადაში ჩატარდება. როგორც ისით პროფესიონალ მოგრევეთა შორის საქართველოს ეროვნული ჩემპიონატის ბოლო ბრძოლა, ბოლო რაუნდი. რინგზე უკვე რეფერი გუნდერთა შემოსულმა მოგრევებს 76 კილოგრამამდე წონთი კატეგორიისა გიორგი კეკელიძე ხდება ნიკოლოზ დავლიანიძე. კეკელიძე შავი ტრუსითა, ხოლო დავლიანიძე წითელი ტრუსით. თუ გაარჩევთ ეროთში კი მაგრამ ჩახეთ ეგრევენზე რა თქმა დაგიჭირდება. გიორგი კეკელიძე სპორტის ოსტატია, იგი ათწელია კრივითაა გადაცემული. მისი მძლელები გახდავან დავით სერტოძე და ტენისტები. ჯეჯიბრები ხდება სპეტოსიებმა და ასტრანობა. ჩატარებულია გორბოსი ბრძოლა და მხოლოდ სამჯერ დასწრება. საქართველოს მრავალგზის ჩემპიონი, საქართველოს ტურნირების გამარჯვებული, მსოფლიოსა და ევროპის ჩემპიონატების მონაწილე. ხოლო მისი მეტოქე ნიკოლოზ დავლიანიძე, რომელიც ასევე სპორტის ოსტატია, გაცილებით უფრო გამოცდილია. მას 115 11 წელია ვარჯიშობს და ჩატარებულია 110 ბრძოლა. მოგებულია 92, წაგებული 18. მისი მწვერები გახლავთ დროლა კვატაძე და სერგო დავლიანიძე. მამა სერგო ნიკოლოზის. შეჯიბრებისათვის სწორედ მამამ და როლა კვატაძემ მოამზადა. საქართველოს ჩემპიონია, საქართველოს უნივერსიტეტის გამარჯვებული და საერთაშორისო ტურნირების ფინალისტი. მე აქაც ჩქარობდი აი მათი მონაცემების გასწრებას, რადგან იმედია რომ აი ამ ჩემპიონატის ბოლო რაუნდში, ბოლო ბრძოლის ბოლო რაუნდში მაინც იქნება 1-0 გამარჯვება, რადგან პროფესიონალთა ორთაბრძოლება ისე ჩაიარეს, რომ ჯერჯერობით რეფერის არც ერთი მეტოქისათვის არ დაუჩნია. უფრო რაც შეეხება ორთაბრძოლას, მოკრივები შეუყვრათ ეკვეთნენ ერთმანეთს პირველსავე რაუნდში და ესე გრძელდება 5 რაუნდი, დაიწყო მეექვსე რაუნდი. ორივე მოკრივეს ბანო გაუტერებელი დაწყვეტალა. ორივე მოკრივე ძალიან კარგად არის ფსიქოლოგიურად და ფიზიკურად მომზადებულები ამ ბრძოლისათვის და ამიტომ ძალიან ძლიერ ლამაზ კრივს აჩვენებენ. რაც შეეხება თავად მოკრივეებს, ეხლა ნიკოლოზ დავლიანიძე გაცილებით უფრო გამოცდილი მოკრივეა, თავის მეტოქისა შედარებით, ვინაიდან მას ჩატარებული აქვს უფრო მეტი ორთაბრძოლა სამოქალაქო კრივში და სპორტაშორის პროფესიონალებშიც. აქ მინდა აღნიშნო, რომ დავლიანიძეს აქვს ჩატარებული ორთაბრძოლა ისევ კეკელიძესთან, ოღონდ მაშინ იყო თემურ კეკელიძე. გამოჩენილი ქართველი პროფესიონალი მოკრივე, რომელიც ახლა ასპარეზობს რუსეთში და არის რუსეთის არაერთგზის ჩემპიონი და გიორგი კეკელიძე კი შედარებით ახალგაზრდა ბიჭია, მაგრამ ძალიან ძლიერი ფიზიკურად, ძალიან შეუპოვარი მოკრივე. ამრიგად ეს ორთაბრძოლა დამთავრდა. თუ ვინ იქნება გამარჯვებული ამასთან სულმალე შევიწროთ. მე კი შეგახსენებთ, რომ წინა შერგინებებში გაიმარჯვა 57 კილოგრამამდე ნუგზარ აბრამიშვილმა, 63 კილოგრამამდე თამას კრიალაშვილმა. მე ახლა მიახლოებით წონას ლაპარაკობ, თორემ უკვე იცით თქვენ, რომ თუ პუნქტები გადავიყვანეთ კილოგრამებში, აქ გრამებთანაც აქვს საქმე. მამუკა ხუდუაშვილმა 66 კილოგრამამდე წონდი კატეგორიაში, მათე გოგუაშვილმა 72 კილოგრამამდე და აი ახლა გაიპევა 76 კილოგრამამდე წონდი კატეგორიის გამარჯვებული. Вот так.
გამარჯობა, ჩვენ გვამთავრეთ რეპორტაჟ თბილისის სპორტის სასახლიდან, რომელიც მოაწყო საქართველოს ტელევიზიის სპორტული პროგრამების მთავარმა რედაქციამ, განსაცემის დაისტორი გუმბერ კურტანიძე. ჩვენს რეპორტაჟში მონაწილეობდნენ რევაც ნეგრელიშვილი და თემურ გუდივაძე, კომენტატორი ჯამლეთ ხუხაშვილი. მადლობთ ყურადღებისთვის.
ორები ფაშა გენანა რა არის ხაი Это для дяди Сергея работа, чтобы он размещал YouTube. Ниночка, нас как раз нравится. Ничего не позоришь.